გილამშვიდობის ადრეფასებო. ამერ როგორ ხარ როგორ ძანდებით. უფ, რა ვიცი ხალხო. ისეთი ამბები ხდება, ისეთი ამბები მესმის, რა რავი. რავი. არ ვიცი. თან მერე ეს ხალხი რომელიც ახლა იქ უდანაშაულო ბავშვებს აუპატიურებს ხო ცავს მე წავა და იწვის რომ სამშობლოს იცავდა და მათი შვილები იამაყებენ მათით აი სულ ამბობ რომ როგორ ნუ თუ არ აყავთ თავისი შვილები დები ძმის შვილები ვინმე თუ არ აყავთ აი 9 წლის ბავშვს არ აერთნია უპატიურებენ. ნუ თუ არ ყავთ არავინ 9 წლის ბავშვი, ხა მე რო ჩემი შვილები მყავს ხო? როგორ მივაყენებ ტივილს ამ ხელა ბავშვს, იმიტომ რომ მაშინვე ეს და მიდგება თვალწინ, ხო? შეიძლება ისეთი კეთილი არ იყოს ადამიანი, რომ აი იმ სხვაზე ჯავრით იყოს იწოდეს, მაგრამ ანუ დაშავება. არვით მართლა აი არ ვიცი ისეთი ამბები ხდება ეს ბავშვი რომელსაც ეძებდნენ რა 4 წლის ბავშვი ამდენი ხანი ეძებდნენ ერთი ჩხებებია სამთან რო იყო კატასთან რო აქვს ფოტო გადახელი იპოვეს დახურეტილი 4 წლის ბავშვი ხალხო დახურეტეს 4 წლის ბავშვი ორმოცი ბავშვი რომელსაც ყველაზე დიდი იყო 14 წლის და იძალადეს მრავალგზის მე კბილები დააცალეს და იქამდე კი თვალწინ დაუხოთ შობლები ამში გამოდის და იმას ამბობს რომ შეიძლება ვინმე მას აიმსახურა შეიძლება ეს უკრაინამ დაიმსახურა ზელენსკის აბრალებენ ამ ამბავს ხდებით გოს და ეს ის კატეგორია აი გოგოს რომ მოკლავდა ქმარი და ვინ იცის რა ჩაიდინა გოგოზე ამბობდნენ რომ ანუ ვითომ რამე შეიძლება ჩაიდინოს ისეთი ადამიანმა რომ ვიღაცა სხვას მიზეზი მიეცეს რომ მოკლას. ძალადების გამართლებელი ხალხი ყოველთვის იყო, არის და იქნება. მაგას დავწმობდი. ყოველთვის. ნაშარაფი გეფარებული. აჰა. ეხლა მოვადუღოთ ყავა. მე ყავაზე დავლებ თუნდაც წავედ ბაზარში, გუშინ საღამოს. ევა ძალიან დიდხანს იყო შუა დღეს ეს გარეთ, ჯერ ილიამ წაიყვანა, მე იკა შეუერთდა. ხო და ძალიან დიდხანს იყვნენ გარეთ. მე როცა მოვიდა ეძინებოდა, დაიძინე. ჯერ ვერ იძინებდა კაი ხანი, იმიტომ რომ ძილი გადაუცდა და კაი ხანი ვერ იძინებდა. და მე რა დაიძინა იქ იყო უკვე დაწყებული 8. ახლა 8 რა იყო საღამოს დაწყებული, აღარ წავა ის იმ ბაზარში, რა ვიცი. იქნებოდა ზოგი მაგ დროსაც, მაგრამ ვიფიქრებ, რომ მოდი ხვალ წავა დილას. ეს არ მინდა პრინციპში ტკბილი უნდა მივატანო. თუ მინდა, მინდა ეს ციკოს. ხო. ხო და ამიტომ აღარ წავედი გუში. ახიან გამომდინარე ეს მიდი ვარ ბაზარში. კი. მოდის. აი ყავას დავლე, ბავშვს ვაჭრე, მოუსვლი. წავა. ოღონდ ის არ გვაქვს ზედა. ფაფას ვერ ვუკეთებ. სხვა რამე უნდა ვაჭრო. დღეს წვიმა იყო გამოცხადებული. მართლა? ხვალ წვიმა. მართლა? ზე? ზე ორია. ისე რა მომატყო? არა, თუ ვარ ხე თუ მომდა, მოარ თუ რა უ
ისე რამდენ ამბავს გიოდები ვერ გაიგე. აი რომ ვერ გავიგო ეგეც მომატყუარ. მასულო. ახეთ. დაიწვა. რა დაიწვა? ისეც გეუბნები რომ ვერ გაიგე ისე თუ ვერ გავიგე ეს ხო. არა. ისეც გეუბნები რომ აი უბრალოდ ასეთ რამეს როგორ მომატყუებს. აბა ამინდიც შემაჩირა. აუ ესა 40 გრადუსი გადავიდოდი. 40 არა, მაწვიმა უნდა იყოს. მაცა, აი დღეს რო არ ეგეთი? ეგეთი კი. შენი ეგეთი დაჟე кайცად სამგზავრო. მაგრამ თარე წვიმა არ იყოს. შეხედავს გახსოვს, ჩაქვიდა რომ მოვიდეთ ისეთი წვიმა იყო, შენ თქვი რომ მოვბრუნდეთ, ვარ წავიდეთ, გახსოვს? თულია თქვა, თუ შენ თქვი. ვიღაც ამბობდა რომ არ წავიდეთ, გახსოვს? ხარ წავიდეთ. ხო, და გადაიღებს თქო. ვაში. წვიმა ის წვიმა კი არის, გვიზა გასასწაული. თქეში. ხო. თქეში. ელენეს კვის არ იყოს. თუ გიქირას არი ხtilde რომ ამიტომ რო ფუჭდება მე რა ხო აი მართალიც აი ისე გაჩერდები და ელოდები ქირას არ თუ არის თუ არ დავაწყო რა რუბლიანი ამინდი кайია უფრო მეტად кайია შენ რუბლიანი кайია მაგაზე არ დაო თავარა წვიმა არის ვერა მგრუბლიან ამინჩი ანუ შე ხარ ის კატეგორია ადამიანი რომელიც როცა იტყვის რომ აი ამ დღეს უნდა წავიდე იმ დღეს უნდა წავიდე კიდევ აი იქცეო არა ქვეყანა იქცეო თუ მადონა ეგრე რადგან გელოდება იმ დღეს რაცო ეხა წვიმა მე თუ წვიმა იქნა არ წავიდეთ მაგრამ ეხა ანუ წვიმა სხვა ვარიანტი სხვა რა ვამბობ მგრუბლიანზე არაფერს არ ვიძახი აიყო. გრუბლიანი შეიძლება მთელი დღე იყოს, თუმცა სულ არ მოვიდეს. ხო და ეგრე. მარა, აი ჩვენ ჩაფიდან გამოვედით უკვე წვიმდა. ეგეც შეცდომას აღარ დაუშვებ. არას დროს. დაჟე კირით რო ვიყო, იმ დღეს გადავიხდი იმ ერთ დღეს და დავრჩები. იმიტომ რომ ძალიან სახიფათო. ეხა გააჩნია კაცო ანუ მაგასაც გააჩნია ვინ მიყავს რამდენი ადამიანი მიდის ახლა მარტო რომ მივიდიოდი ვინც არ უნდა მიყავს ხარ რატომ და მოკვდე კაცო აი მაინამაინ დღეს დავარ წვიმაზე ეგეთი წვიმა არის რა ვიცი 5 წელიწადში ერთხელ აი რო ის მანქანის ის რო ვერასტრებს გაწმენდას ანუ ჩისტიტი აი ეს ეგეთი წვიმა ახლა წვიმა იყო ახლა ორი წვეთი ჩამოვარდა ეგეთი წვიმა არა არა წვიმა რა ვიყოს თუნდაც ცოტა არ წავალო. მე მაშინ ვიყავ. იმიტომ რომ აქ შეიძლება ყველაზე საშიში არის ის აპერევალი. და აქ რო ცოტათი წვიმ შეიძლება პერევალზე ძალიან წვიმ. აქ რო წვიმ შეიძლება და ისეც არის რომ ზოგჯერ აქ ზეა და იქ წვიმს ხო? ეგეც არის, მაგრამ რა ვიცი. მასე. ყველაფერს ვერ გაითვალისწინებ, მაგრამ მასე შეიძლება გუბლიანზე გაფიდე და საათნახევარში წვიმა დაიწყოს, იმიტომ რომ გუბლიანი როცა ძირითადად და ყოველთვის რუბელი დაკავშირებულია წვიმასთან. ანუ უფრო დიდი შანსია. დღეს მოწავალს მე არ მინდოდა. მას ლიას არ უყვარს პოლის ჯოხი. პოლის ჯოხი და არ წმინდას. აი ესე ხელი წმინდავს. ზუსტად ეგეთი ამინდია რვაში გულია. თითო მეტრას ფილას არ წმინდა ჯობია პოლის ჯოხი თუ უფრო პრაქტიკულია. ხარის ანუ თორე ისე ყო იმით უფრო არ. ხო, მაგრამ იმას რო შეყოფყვება ხალხ ხო ვერ შეყოფ ეგრე. ო, მაშინ საწოლის ქვეშ უკვე მაგრამ პოლის ჯოხს. შევიზნია. ეხა წავალ ბაზარში. ძალიან მომეადრა ყველი. მაშინ და ცოტას ვიყიდი. დავრჩები გაწოსავით. აა, ბავშვი. ცოტას ვიყიდი. ყველს იტრს პომიდორს. შეიძლება მარწყვის ვიყიდე და მარწყვის მოკმაკი გავაკეთო. იმიტომ რომ არ გამიკეთებია წელს და იქიდან როდის ჩამოვა. უხვა. აჭა მოწრედი და რამდენი ხანი.
ვეჭირა და ხედავს. უნდა გადაიჭრას ეს. ხო. კიდე პლუს ისე გაჭირს ეს. ახალი კარტოფილი რა ვესლია ხო ეს? არც მიგეთხი. ახალი კარტოფილის მუქბანკი მინდა. ვა, კარტოფილს. ნამდვილი სვანური და ანუ ახალ კარტოფილს ახალი რვა იმიტომ აქვს ახალ კარტოფილი კი გვაქვს. უგებ უფრო გემრიელი გამოც ელექტრონული სპატაშოვი ისეა. აუ ელექტრო ხასაი მოვიტანა. რამოსტა. ო თავი ხო ე? ვერ ხო თავი ხო. ვიდესო. ძამ ნელი პერიოდია ძვირფასებას თამყაროსთვის და იმედი არა ყველაფერი გადაივლის და ესეც გაივლის. მარა იმ ბავშვებს რა უნდა ეშველებათ იმ ბავშვებს? იქამდე და ვინც მოკლეს ან ვინც აი რამდენჯერმე რომ გააუპატიურეს და კბილები რომ დააძეს აი ეგ ფაქტად მოკლეს ეგენს. აი გასაგები ამის მერე მას ვაისრას ნუ მოხდებოდა და ყოფილიყო ეს ეს არის რომ ესენი ეხო გავიარეთ არა ფაშისტური გერმანია და ასე შემდეგ და მაინც ადამიანისთვის აი სიკეთე სიცრფე ანუ აი სკოლის ავტორიტეტი ასეთი ადამიანი არ არის თუ აშ მაიდამაის გენიოსი არ არის ხო ის ავტორიტეტი აუ არც გენიოსი არ არის აი ეს ავტორიტეტი ხო არც გენიოსი არ არის ავტორიტეტი აი ეს არის ავტორიტეტი აი სუფთაკაცი მანი მანი არ არის ავტორიტეტი ის გარიყულად ცხოვრობს გენიოსობა არ არის და გარდეგილა გენიოსობა არაფერი არ არის აი მანი მანი და დაлауფლება ფული ფული და დაлауფლება მე იქამდე რომ მიმდივართ ვაი და ვიში რა გვაქ მაგრამ აა როდესაც უნდა იფიქროს ადამიანმა ამას მოუხაროთ ქედი და რა იმას. მე სადმე უყურე. ანუ ადამიანი არის ეგეთი რა. ადამიანი არის ცხოველი. ადამიანი ცხოველი. ჭკვიანი. ცხოველია, ჭკვიანი ცხოველი, რომელიც ქედს უხრის თავისე ძლიერ. ყველა ცხოველი ქეცუხის თავისი ძლიერ. ადრე თუ ძალა იყო ის, ვინც მაგრახ მალს იქნევდა, მერე თობს ისროდა და დღეს ისე გულია. ისაც ხო. გონება არ არის ძალიან ბევრი მაგარი გონები არის პროფესორი, შიმშილით მომკვდარა. ძალიან ბევრი. გონება არა, მაგრამ საშუალო გონება ჭირდება. უბრალოდ სხვა თვისებები ჭირდება კიდე. მაგას რა ჭირდება? ხერხი ჯობი ან გონესაო. ხო და აბა ესეთები მე. ყველაფერზე დამსვლელობა ჭირდება. ხო. ყველაზე არ ვამბობ. ისეთი მდიდარი მილიონერი ხალხიც არსებობს, ილონ მასკი რო არის და მაგრამ ეგეთები ცოტა. რა თქმა უნდა, კარგი. ეგეთები ცოტა. ოაზისები ვით როგორც უდაბნოში ოაზისი ასეთები არიან და მართლაც რა ვსვიდავ ჩვენ სათაყვანებლები შენ მე ან ნებისმიერმა ვიღაცამ ნაცავნე იძახოს ანუ ეს თუ ადამიანის გულში არ არის ყურშიც არ შევა რა აზრი აქვს აზრი არ აქვს ან თუ იმ ადამიანის გულში ეგ არ არის აზრი არ აქვს მაგრამ საუბარს ხო მაგრამ აღა მაგრამ შენ ხო ვერ გახდები ის ძალაუფლება მე რომელიც აიძულებს მოთხოვნილებაც არ არის ცხოვრებაში აი სიკეთეზე სიცხელეზე გულის სიცხეზე თუნდაც სიყვარულზე მოთხოვნილება როდესაც არ არის ლია ნახე აი რატო უნდა იყოს რატო უნდა იყოს აი გადაშენებული ავარია 60 წლის ქარხანა გეგმება გუშინ დაიბადოს უეულები ხოლმე ამას ხო ანუ სამყარო არ დგას სამართლიანობაზე სამყარო არ დგას სიკეთეზე
არ დგას აი რატო უნდა იყოს? არანაირად, აი რა ნახო? ბუნება, ყველური ბუნება, ხო? ესე იგი დაიბადა შველი. პატარა, ულაბაზეს და სუსტი. მაგაზე ნადირობს ის ძლიერი ლომი, იმიტომ რომ ის დიდი, ბევრს ირბენ და ჩვენ დიდ ენერგიას დაახარჯენს, ხო? პატარაზე და სუსტზე ნადირობს დიდი და ძლიერი. ამაზე დგას, ანუ თუნდაც 95% ხალხისას არ აქვს ფული და მთელ რესურსებს ფლობს მთელი მსოფლიოს 5%. 5% ადამიანებისა. ხო და არ არის და ვითომ არაფერი ვითომ მე მაგას აფეხუზე თითქოს ვართ და მეტი შესაძლებლობები გვაქვს მეტი ხომდა მოგვეთხოვებ მეტს ჩავდივართ მეტს ჩავდივართ ნახე რა შეიძლება ყველა მე სულ ამას ვიგახი ყველა უნდა პასუხი მაგოთ ერთადერთ ადამიანზე საკუთარ თავზე აი ყველა საკუთარ თავზე უნდა მაგოთ პასუხი და ასე სხვა რა სიძოს მაგრამ რა მიყვარს ჩავერიო და ჭუალას და სხვას და პასუხისგებლობა არ აღვიღოთ საკუთარ თავზე. უმეტესობა ეგრე იყო შეხვიდა სოციალურ ქსელში, ვიღაცა რაღაცას დაწერს და 10000 ადამიანი ასწავლის ჭუას. და რა ნახო, თავის ცხოვრებაში შეიძლება სულ არ აქვს ის ყველაფერი გაკეთებული, ხო ეგრე? სოციალურ საქმეში არის ბძენი. ამიტომ ყველამ ჩვენსაც უნდა მიუხედოთ ყველაფერს. სინდის, ნამუს, ჯიბეს, ქმარ, ცოლს, პრინციპს, ყველაფერს, ჩვენსას, იკეთეს, ბოროტებას, ჩვენ გულში, ჩვენსას. ეგ არერთი გზა თორე ხა. მე რა გამოვიდა და ვიდა ხო კეთილები უნდა გავხდები, მაინც ვერ ვერაფერს ვერ ვიზა. ადამიანს თუ უნდა რომ მოკლას და გაუპატიოს ბავში და სახლებიდან ჩაინიქებს და ტრუსიკები მიაქვს. და სახში მიაქვს, თავის სახში მიიტანენ. ბავშვი რომ მოკლეს იმ საღიდან წამოღებულ ჩაინიქს და გუძი ნახა ეძახე იმას შეკეთილი იყავიო მაგ სვათაშორის და არა და წარმოიდგინე რომ დაჯდება სუფრასთან იცი როგორი გმირი იქნება ეჭვი არ შეგება რომ სო იტყვიან ახლა სამშობლოში დაბრუნდება რომ როძინუზა შიშალო სულ ეს მოდა ხოლმე მუცინა პერიოდებში ეს სამხელა ეპოქის ნაწილია ხო ვარ თუ ჩვენი თაობა ძველი ეპოქის და ძველი ეპოქა კიდევაც მიიწურა და უი და პატარა მარჩკოიანია და პატარა დარაგენიოსია ერთხელ არ მახსოვს ვინმე დაფიქრებული პატარაობა აქ ასაკია საუბარი ასაკს ხო ხო ნუ ასაკი კი არა სიმაღლით რა პუტინზე რო ახას როდესაც ახასიათებდნენ სულ მახსოვდა პატარა მაგრამ ჭკვიანია და რა გინდა რა თუნდა სიმაღლე და ასე შემდეგ მე პუტინზე ჭკვიანი არ გამიგია პუტინი არის აი ისეთი ადამიანი როგორც იყვნენ დამპყრობლები ხო ჰიტლერიც ეგეთი იყო შენ არ გიყვარს სტალინი ერთმა დაწერა სტალინი ვისაც ბაძავსო ლომინაძემ დაწერა ის ქართველია ის პუტინი ვისაც ბაძავს ის ქართველი იყო ხო და ის მაგაზე რა თუ არაფერს ამბო? არ დაინტერესებულა ნედა მის გულში რა ხდება და სულშიო. აი ეს დღე აი არის არის არ რო აი მოიცალია, მოიცოქე ხოთები ხა მე რა შუნა მაინტერესებს პუტინის გულში რა ხდება. პუტინს აინტერესებს ჩემ გულში რა ხდება? არა. იმიტომ მაინტერესებს რომ აბატონო რა აბატონო ეხლა ამერიკამ ეხლა რომ ამერიკამ ეხლა რომ აი ძალიან სიკეთის ისა ერახში და ავღანეთში იცი რა ხდებოდა იცი რები ხდებოდა აი ხალხზე აი პროტა რა ხდება იქ გაინტერესებს ხა ამერიკის ყოველი პრეზიდენტის გულში რა ხდება ჩვენი გაიგრიცი საერთოდ ვინ იყვნენ ამერიკის ყველა პრეზიდენტები? მაგას დგავართ, გასულ. რა შენ რო დადგედა ყველა ქვეყნის პრეზიდენტის გულში რა ხდება? იმაზე ვიფიქრო, შენ არ უნდა იცხო. ყველა ადამიანს რა დადგედა? სიკეთე და სიმშვიდე იქნება, აომებიც აღარ იქნება. ვაიმე, ლია, შენ როგორ განსაზღვრა ყველა ადამიანის გულში სიკეთე იყოს, არ გამაგიჟო ეხლა. ეს ბავშვობიდან უნდა ისეთი აღზრდის სისტემა იყოს. არა, ნიშნავს, მაგრამ მარტო თქნარას უძავს თუ ბუნება არ უშველაო. სადაც არ უნდა აღზარდე. ის კაცი, რომელმაც 9 წლის ბავში გააუპატიურა, აი ეგ კაცი იქნებოდა. სად მიგაქ? არა, ხელი. ანუ
შეიძლება აღსარდოს დიდებულმა მშობელმა და ეგ გამოვიდეს. არ არის ეგრე რა. უნდა მიიღო. რა ესეთები ვართ ადამიანები? პროსტა. აი ამისთანა ვინც ეგ ჩაიდინა, ხო? რატომაც არ შეიძლება 20-ი წელი რო კონსტიტუციაზე მუშაობენ, ისიც ჩადონ რომ რაღაც იქნებს აკეთებს ბავშვს. ისე მეძით რომ და მაგრამ პირველად უკვე იქამდე მივიდა კაცობრიობა, მეც მივედი რომ ხმარო ამ სიტყვას მაგისთანა კიდე რომ ბავშვს გააკეთებს. და მაგისთანა ნახე, მოდი ასე შევხედოთ. თავის ქვეყანაში ჩადო. თავის რომელ კონსტიტუციაში ჩადო? ყველამ თავთავის რომელ? თუ ეგრო დაბრუნდება თავის ქვეყანაში, იქ მაგას გმირი ქვია. რამდენი ჩამოვ ჩვენი მეზობელიც, რამდენი ხალხი ჩამოვიდა ამღათე თავი მოიკლა, რომელსაც გმირები ქვია. ომში ცირები ხდება ყოველთვის. რა კონსტიტუცია, ვინც კი იბრძვის ახლა, ხო, კი, ყველა არ არის ნაძირა და ბევრი გმირია, რა თქმა უნდა, მაგრამ ესმა დაწერავა იმე ისე გული მეტკინა. მე აფხაზეთის დროიდან რუსეთს ვებრძვი, აფხაზეთის ომშიც ნაბრძოლი ვარ ქართველმა. ახლა უკრაინაში ვიბრძვი და ყველაზე მეტად ზურგში მომხდა ტყვიაო და ყველაზე მეტად იმან მარტკინაო, ზურგში ტყვია მომხდა, რუსის ნასროლი კი არა, ქართველის ნასროლი მომხდა. რუსეთის მხარეს ყოფი ქართველის ტყვია მოხდა კაც, რომელიც ჯერ აფხაზეთში იბრძოდა, ეხლა უკრაინაში იბრძვის და ზურგში მოხდა ტყვია და ეს ტყვია იყო ქართველის ნასროლი. ეს ხო პირველი პრეცედენტი არ არის ისტორიაში? ჩვენ მოალათ ადამიანები ვართ აი ასეთები. გარე და შინამ ტრევის ერთობლი ძალით ხდებოდა ჩვენი ქვეყნის ყოველთვის დაჯოკება. აი მარტო გარეშეთი კი არა, გარე და შინამ ტრების ძალა ერთობაში აი ამ ძალით ვაჯოკებდნენ ყოველთვის, სულ ყოველთვის და მაგრამ ვერ დააჯოკეს ამით დავამთავრებს. მე შანდალა მაშინაც გარე და შინამ ტრებითი მოხდა ის 93-ში, მაგრამ მაინც ვერ დააჯოკეს. მე ერთი ვიცი რა, ის რო ადამიანები ასეთები ვართ, მიღებული მაქვს, მე მთელი თავი სისასტიკით ვარ ასეთები ვართ, მაგრამ სანამ არ ნახავ ისე, ანუ წარმოდგენა კი მქონდა, მაგრამ აი რომ დავინახე ეს კიდე სხვა არის. ვიცი მე რომ ადამიანები ასეთები ვართ, ეს ვიცი და მეორე მე ვიცი ის რომ მე პირადად როგორც ადამიანი და მშობელი ყველაფერზე ვარ წამსვლელი რომ ჩემი შვილებისთვის. ყველაფერზე ვარ წამსვლელი ჩემი შვილებისთვის. როგორც ადამიანი და მშობელი და ასევე სანამ იქნება კიდე სიტუაცია რომ ახლა ჩემ შვილზე არ მოვიდეს ვინმე და არის ძალადოს, ხო და იქნება სიტუაცია, ხო? ანუ ვეცდები რომ ეს სიკეთე ჩემში შევინარჩუნო, მაგრამ თუ ვნახე რომ მოვიდა ვიღაცა რომ ჩემი შვილი მოკლას, ხო? ანუ იძალადოს ჩემ შვილზე. ანუ მე გავაკეთებ ყველაფერს ადამიანურს და არა ადამიანურს მაგის წინაშე. თავდასაცავად ეს რა თქმა უნდა. მე არავის არასდროს არავის შვილს არსად არ შეუვარდები. ღმერთმა დაიბარო დაჟე მასეთი ადამიანის შვილსაც კი მე არაფერს არ დაუშავ, ბავშვმა რა დააშავა, ბავშვის ბრალი არაფერია. მაგრამ ანუ ჩემ შვილთან, ანუ ჩემი შვილის წეში ნებისმიერი ვინც არ უნდა იყოს, ჩემი სისხლი და ხორცი იყოს, ვიქნები დაუნდობელი. აი ამდენად შემიძლია იმდენად დაუნდობელი ვიქნები ჩემი შვილებისთვის და დანარჩენი კიდე ყველანაირად შევეცდები რომ შევინარჩუნო ადამიანობა, სიკეთე და ის ყველაფერი, რადგან მე ვსაუბრობ, რადგან მე ვფიქრობ და რის გარეშეც მე ვთვლი რომ ჩემ სიცოცხლეს აზრი არ აქვს, ხო? შევეცდები რომ ეს აი დროშესავით ვატარო. მეტი მე რა შემიძლია და მივიღო ის რომ კი ადამიანები არიან ასეთები და მე არ შევეცდები რომ გამოვასწორო არავინ თუ ვინმე მოვა და მეტყვის რომ ნინი დამეხმარე. კი ბატონო, მაგრამ აი აქედავ გინდა თუ არა და შენ ესეთი უნდა იყოს. და იმას დავამატებდი რომ ჩემში ეს ადამიანი ჟიულის არ დავაზავა. რა საკეთებ კაცო რა ნაინა? ასოცირდება და აღვიქვა მე მას. ეს ადამიანს და მასეთ ადამიანებს იმათ პატარა კერიერებს მის მონათესავე ხო ამ გულსული დაგონები და იმათ პატარა კერიერებს თუ კერიერებს თუ აზივების ბუდეებს ვეძახი აზივის სამშობლო. მაშინ გამოდის რომ სამშობლო არ არის, ხო? და მათ განვლი გზას.
ანუ მოდი ეს ყველაფერი ერთად ასე მოიცა მოიცა ეგენი არ ერთჩეული ადამიანები რომელიც ყველა ერთშია და ყველა ერთში ცოტა მაშინ მე როგორც ვამბობდი ისეა რომ სამშობლო არის მთელი დედამიწა იმიტომ მთელი დედამიწა და იპოვი შენ მაგისთანა ადამიანებს ძალიან ცოტას მაგრამ ყველა ერთშია ეგეთი სწორედ ეგ ასოცირდება უკვე სამშობლო მასეთი ადამიანი მათი და პატარა კერიერი ასე ისე ბუდე მათი განგილი გზები ერთად აი ეს აბა აბა და აქ აქმივედი უკვე თუ წინათ ხო გასაგებია რომ ვამბობთ აქედან აქამდე ხო აქედან აქამდე აღარ არის ისეთი ადამიანები და მაგას მნიშვნელობა კი გვინდა ის აცა რა სწორედ არ იქნებოდა ალია კაი და ცუდი ყოველთვის აი და ყველაში იმ სულ თქავს იგივე საფლავები რა თქმა უნდა ძლები ან მაწმინდა ძლები და აი ეს ეს ხოლეს მათ ფულად გამოსათქმელია რა თქმა უნდა გამითხათ მაგინა უნდა გაიზარდო რა ორჯერა ეს ესეც შემოხვევა შეძლოს ამ შენთვის არ ყოფნის სიმწეო ხო ეხლა მორჩა იმდენი ენერგია დავხარჯე უნდა ბავშვა ჩამოდა ბაზარში და საკითხებია რომ აბა უემოციოდ მოგაძებაზებო დროებით გემშვიდობებით კაცნით გეხვევით და მომავალ შეხვედრამდე შვიდობა მოხდეს ვერტა მეგრამ უშ ბოლოს